ეს არის იმის დაფიქსირება, რომ ჩვენ ამ საზოგადოების ნაწილი ვართ, რომ გვინდა რომ არ ვიცი, ჩვენი სათქმელი თქვათ მათ შორის, გუშინ ვერ შევძელით ეს, იმიტომ რომ პოლიციამ არ დაგვიცვა, თუმცა დღეს გამოვედით იმის სათქმელად, რომ გუში პოლიციამ რომ არ დაგვიცვა და რომ იძალადეს გუშინ ყველას თვალწინ, ეს არ არის მისაღები ჩვენ. ეს ორიენტაცია არაფერ შუაში არის, არც პატრიოტიზმ და არც საქართველოს სიყვარულთან და არც არაფერთან. ჩემზე ბევრი კარგი მოქალაქე არ დგას იქით რა. ვერწმუნეთ ვარ, კარგი მოქალაქე პატიოსანი გადასახადებს და ვაშენებ ამ სახელმწიფოს.